მეთერთმეტე საუკუნის დასაწყისში აგებული კაცხის მაცხოვრის შობის სახელობის ტაძარი, რომელსაც დღესაც არ დაუკარგავს თავისი ხუროთმოძღვრული სიდიადე, მთელი არგვეთის საერისთავოს მშვენებას წარმოადგენდა. ტაძარში საუკუნეების მანძილზე მრავალი სიწმინდე ინახებოდა. მათი ნაწილი დღეს შალვა ამირანაშვილის სახელობის ეროვნულ მუზეუმში ინახება. ერთ-ერთი მათგანი კაცხის საკურთხევლის წინ აღსამართავი ჯვარია. Mis istorijas khelovnebat mtsodneobis doktori Elene Kavlelashvili tavad giambobt. Katskhis sakurtkhvelis tsin aghsamartavi jvari kartuli ch'eduri khelovnebis ganvitarebis ert-erti gamorch'euli dzeglia liton khandakeblobisa. Jvari 6 apsidian tsentralur gumbatovan tazarshi qopila aghmartuli. Ასეთი სახის ჯვრები, რომლებსაც თავდაპირველად ღია ცისქვეშ აღმართავდნენ ხოლმე, ქართული მონასტრებისთვისაა დამახასიათებელი. იგი მეცხრე საუკუნიდან ინტერიერში საკურთხევლის წინ გვხვდება. მას შემდეგ ასეთი სახის ჯვრებს საკურთხევლის წინ აღსამართავი ჯვარი ეწოდა. ჩვენს წინაშეა დახვეწილი ფორმების მქონე ძელი ჭეშმარიტი, რომელიც იმიტაციას წარმოადგენს იმ ჯვრისა, რომელიც გოლგოთის მთაზე იყო თავის დროზე აღმართული. ჯვრის წინამხარეს შემკულია ლითონ ქანდაკებლობის წესით გამოყვანილი სცენებით. თუმცაღა უნდა ითქვას, რომ იკონოგრაფიული პროგრამები თავიდან ბოლომდე მხოლოდ მაცხოვრის ცხოვრების სცენებს არ ითვალისწინებს. ისინი ასე ნაწილდებიან. ზედა მკლავზე სულ ზემოთ გამოსახულია ფერის ცვალება მაცხოვრისა, თუმცა ოსტატი გამოსახავს მარტო მაცხოვარს და თანადგომებს წინასწარმეტყველებს ელიას და მოსეს. მაცხოვარი ღრუბელზე დგას. მისი თანხლები სამი მოციქული აქ არ გამოისახება. შემდეგ მოდის მთავარანგელოზთა თავისუფლად დგომი ფიგურები. ეს არის მთავარანგელოზი მიქაელი და მთავარანგელოზი გაბრიელი. მიქაელი კონტრპოსზე აგებული. მისი ფიგურა განსაკუთრებული დახვეწილობით ხასიათდება. ჯვრის ცენტრალურ ნაწილზე გამოსახულია ჯვარცმაუფლისა სამი ფიგურის სახით, ჯვარცმული მაცხოვარი, ღრმად მგლოვიარე დედა ღვთისა და მოწაფე მაცხოვრის იოანე მახარებელი. მაცხოვარი აქ გარდაცვლილი გამოისახება, მუხლებში შეტეხილია და თავი მკერდზე აქვს უკეთრად ჩამოვარდნილი. ჰორიზონტალური მკლავი ეთმობა ამაღლებას მაცხოვრისას, სადაც მსგავსად ფერის ცვალებისა, მაცხოვარს ორი ანგელოზი აღამაღლებს. დანარჩენი პერსონაჟები იკონოგრაფიული პროგრამისა აქ არ გამოისახება. შემდგომი სცენა ნათლისღება, სადაც ოსტატი არღვევს ჩარჩოებს ჯვრის მოჩარჩოებისა და პირდაპირ მოჩარჩოებაში იჭრება მაცხოვრის ფიგურა და შესაბამისად გვაქვს ერთი მსახური ანგელოზის და იოანე ნათლისმცემლის გამოსახულება. შემდგომი სცენა, ეს არის ჯოჯოხეთის წარმოთქმა, შემოკლებულ რედაქციას გვთავაზობს ღვთისმშობლის მიძინების გრანდიოზული კომპოზიციისა. მოგესალმებით, ეს კომპოზიცია ძალზედ მრავალფიგურიანია ყველა გამოსახულებაში. ქვედა მკლავზე, სადაც იქ სადაც სანაწილია განაწილებული, სანაწილის კარზე კარი ეთმობა ხარების იკონოგრაფიულ პროგრამას. შემდგომ მოდიან სამი წმინდა მხედარი, წმინდა გიორგი, წმინდა თეოდორე და წმინდა დიმიტრი. სამება გამოისახება შემდგომ პატრონი კაცხის ეკლესიისა, რადგან კაცხის ეკლესია სწორედ სამების სახელზეა აგებული და ჯვრის ქვედა მკლავს სამთავრებს შობა უფლისა, რომელიც უაღრესად თავისუფლად ნაწილდება და ყოველგვარი ჩარჩოები ოსტატს დარღვეული აქვს. ძალზედ შემოქმედებითად უდგება ამ იკონოგრაფიული პროგრამის გადმოცემის დროს. ჯვრის ქვედა მკლავი ეთმობა საქტიტორო წარწერას, რომელიც შემდეგ გვაუწყებს. სამზე სამნათად, სამთავად, ერთ არსებად, აბრაჰამისზე, აბრაჰამისზე გვეცნობ სამებაო და ღმერთად მოსავთა შენთან. ღმერთ ყოფ მრჩობლ კერძო, ვინანი მე რაჭისა ერის თავი, ძითურთ წიაღთა მყავ აბრაჰამისა თანა. ეს წარწერა უაღრესად საინტერესოა, რადგან აქ მოხსენიებულია რაჭის ერისთავი რატი.
რადგან თავისი სტილით ჯვარზე განაწილებული იკონოგრაფიული პროგრამები უაღრესად შეკვეცილია და ოსტატი ძალზე თავისუფალ მიდგომას იშენს ანუ თუ იმ გამოსახულების მიმართ, რითაც არ შეიძლება გავსება არ დავინახოთ თამარის ეპოქის კედლის მხატვრობის ძეგლებთან, განსაკუთრებით ყინწვისის მოხატულობასთან, ეს გვავარაუდებინებს, რომ კაცხის საკურთხევლის წინასამართავი ჯვარი თამარის ეპოქის ძეგლია, კერძოდ მეთორმეტე საუკუნის მიწურულს უნდა განეკუთვნებოდეს და ალბათ აქ მოხსენებული რატი უნდა ჩავთვალოთ იმ კახაბერის ძედ, რომელმაც თამარის მეფის გვირგვინის კურთხევაში მიიღო მონაწილეობა. ამდენად კაცხის საკურთხევლის წინასამართავი ჯვარი, როგორც ისტორიული, ასევე მხატვრული თვალსაზრისით უაღრესად გამორჩეული ნაწარმოები გახლავთ.